მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. პერსონაჟთა როლები თქვენ ცხოვრებაში. ნახოთ აბა. პერსონაჟთა როლები. ამ პერსონაჟებში მოიაზრება ყველა. ვისთანაც თქვენ გაქვთ ურთიერთობა, ვისთანაც თქვენ გაქვთ შეხება, ვინც არიან თქვენს ცხოვრებაში, ვინც ყოფს თქვენ ცხოვრებაში, ვინც თანამშრომლობს თქვენთან, ვინც არის თქვენი შეყვარებული და მოკლედ ის ადამიანები, ვინც თქვენს გარშემო არიან. ნახოთ აბა, პერსონაჟთა როლები თქვენ ცხოვრებაში, ესენი არიან პერსონაჟები. რამდენადაც ჩვენი ცხოვრება არის ერთი დიდი სპექტაკლი და ჩვენ ყველანი ვართ პერსონაჟები. ჩვენ უბრალოდ ვართ მაყურებლები ამ ჩვენი სპექტაკლის. ნახოთ აბა, პერსონაჟთა როლები ჩვენ ცხოვრებაში უფრო სწორად. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტისთვის დარჩით, მიყურეთ, მომისმინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. პირველი ვარიანტისთვის. ადამიანი, რომლის ცხოვრებაშიც არიან შემდეგი პერსონაჟები. ნახოთ აბა, ვინ არიან ესენი. გამოჩნდა თქვენ ცხოვრებაში პიროვნება, რომლის მიმართაც განიცდით რაღაც ემოციურ დათრგუნულობას, მასზე დამოკიდებულებას, თქვენ ხართ მასზე დამოკიდებული, აი თქვენი გრძნობებით. აქ ჩანს ენერგიების ხარჯვა, რა მიმართულებით იცით, უარყოფითი, ნეგატიური მიმართულებით. ენერგიები იხარჯება ნერვიულობის დროსაც. თქვენ წარმოიდგინეთ, აუცილებელი კი არ არის, რომ ფიზიკურად ვივარჯიშოთ ან ვიმოქმედოთ. არა, ენერგიები იხარჯება ჩვენი ფიქრის დროსაც და ძალიან ფუჭად იხარჯება, მინდა გითხრათ, ჩვენი ფიქრის დროს. გააჩნია ჩვენ რაზე ვფიქრობთ. თქვენი ფიქრები პირდაპირ მიდის აი ამ ადამიანისკენ და თქვენი შესაბამისად თქვენი ენერგიაც მიდის მისი მიმართულებით. თქვენ თქვენი ენერგიით კვებავთ ამ პიროვნებას. ისე რომ თქვენ არც კი ვერც კი გრძნობთ ამას, ისე აკეთებთ ამას. ქვეცნობიერად გესმით. ეს ადამიანი თქვენგან იღებს, იკვებება, ასე ვთქვათ, თქვენი ენერგიით. სუფთაწყლის ენერგო ვამპირია. ასეთი პერსონაჟი ყავთ თქვენ ცხოვრებაში. ეს პირველი ვარიანტია და ვაგრძელებთ აბა. ისევ მაინტერესებს მე ამ ადამიანზე საუბარი. შემდეგ, როგორ გაგრძელდება სიტუაცია? ეს ურთიერთობა кайხანია, გრძელდება და მოითხოვს რაღაც განახლებას, რაღაც ახალი ნათელი ენერგიების შემოსვლას თქვენს, აი ამ თქვენს ურთიერთობაში. ურთიერთობა, სადაც მოიაზრება აგრეთვე ორგულობა, თვალთმაქცობა, ღალატი, აი ასეთი სიტუაცია ამ კონკრეტულ პიროვნებასთან. მოგლეთ, პიროვნება, რომლის ირგვლივ არის პრობლემა და ეს პრობლემა არის თქვენ ცხოვრებაში და ეს პრობლემები მოდის ამ პიროვნებიდან თქვენ ცხოვრებაში. თუ მოვაშორებთ ჩვენ ამ პიროვნებას, დაუშვათ მოვაშორეთ, ხო? მოშორდება საფიქრალი, მოშორდება ორგულობა, ღალატი და დაგრჩებათ ბედნიერება, გამონათება, სინათლე. ხო ჯობია ამ ყველაფერს. ამიტომ თქვენ უნდა იმუშაოთ თქვენს თავზე, რომ აი ეს დამოკიდებულება, რაც გაქვთ თქვენ ამ ადამიანზე, რომელსაც შემოაქვს თქვენ ცხოვრებაში ნეგატივი, უსუფთაო ენერგიები და პირიქით მიაქვს თქვენგან სასარგებლო ენერგიები,
აი ეს პიროვნება თქვენ უნდა მოიშოროთ. იმისათვის რომ განთავისუფლდეთ და შეინარჩუნოთ თქვენი ენერგეტიკა. კი ბატონო, შემდეგ ვნახოთ, ესე იგი, ეს რჩევა მიიღეთ როგორც ტაროსგან. აბა ვნახოთ სხვა რა ხდება თქვენ ცხოვრებაში. სხვა პერსონაჟი თუ აბა ვნახოთ ვინმე პერსონაჟი სხვა. მომავალში, მომავალი პერსონაჟი მომავლიდან. პერსონაჟი მომავლიდან თქვენ ცხოვრებაში. იგვიანებს. ხო, ნუ ესე იგი, აი ეს ურთიერთობა, რაც გაქვთ თქვენ ახლა ამ პიროვნებასთან, ხო? როიტყვენ, აი თავისი ფესვები გაიდგა თქვენ ცხოვრებაში. ძალიან ისეთი მყარი ფესვები. ეს არის კარმული ურთიერთობა, კარმული ძაფებით ხართ თქვენ ერთმანეთთან დაკავშირებული და არც ისეთი ადვილი ამ პიროვნების მოშორება თქვენი ცხოვრებიდან. მაგრამ რა თქმა უნდა, სურვილით და მოდომებით ადამიანი ყველაფერს შეძლებს. თქვენ ეს უნდა მოინტომოთ. თქვენ ეს უნდა დაისახოთ მიზნად და შემდეგ ახლა რა ჩანს? თქვენი სურვილი ჩანს თქვენ ცხოვრებაში კიდევ სხვა პიროვნება, რომელსაც უნდა თქვენთან შეხვედრა, თქვენთან დაახლოება. თუმცა ეს პიროვნება გაგვირდებათ, თქვენ ზურგით დგას, გაგვირდებათ და აქვს სურვილი თქვენთან დაახლოების. და იცით რა არის, თქვენი აი სინათლეზე გამოყვანა უნდა, გესმით? ამ ეტაპზე მისი ეს არის ოცნება მხოლოდ, რაც დაისახა მან მიზნად. თქვენ გამოდიხართ აი ამ кошмаრიდან. ამ სიკეთეები გელოდებათ მომავალში აუცილებლად. აი ნახეთ, თქვენი ფინანსური მხარე თითქოს ერთგვარი კომპენსაცია არის თქვენთვის, რომ აი ასეთი მძიმე პირადი საკითხების სიტუაციისა თქვენი ეს ფინანსური მდგომარეობა თითქოს ერთგვარად აკომპენსირებს, რაღაცა როგორც წამახალისებელი. აი ნახეთ, თქვენ ცხოვრებაში ჩანს პიროვნება, რომელიც რაღაცა გრძნობებით არის თქვენს მიმართ, მაგრამ გამოჩნდება უფრო სწორად, ეხლა არ არის. ან შეიძლება იყოს რაღაცა ჩანასახში ეს ნიშნები, თქვენ უკვე გრძნობდით ამას. და მინდა გითხრათ, რომ ეს ამ პირველ ეტაპზე როგორც ფლირტი ისია, ჯერ არ არის გადასული ეს სერიოზულ გრძნობაში, ეს არის უფრო მომავლის თემა. აბა ვნახოთ. მომავალი, აბა ვნახოთ როგორ ხედავს მომავალს. თქვენს მომავალს ზოგადად პირველი ვარიანტისთვის. თქვენი მომავალი ჩიხში ხართ თითქოს და ვერ გამოდიხართ ჯერ კიდევ წარსულიდან. ვერ გამოდიხართ წარსულიდან, ჩემო კარგო, მაგრამ თქვენ გელოდებათ ნახეთ პირად ცხოვრებაში, პირად საკითხებში საპირისპირო სქესის ადამიანი, რომელიც არის თქვენს მიმართ გრძნობებით. ეს იქნება ერთგვარი ტრიუმფალური სვლა მასთან ერთად. აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენი მხრიდან. აი ნახეთ, ძალიან ბედნიერად გრძნობთ თავს თქვენ ამ პიროვნებასთან. იგრძნობთ უფრო სწორად, მე ვსაუბრობ მომავალზე. ამ პიროვნებასთან თქვენ იგრძნობთ თავს ძალიან ბედნიერად. აი მინდა გაჩვენოთ აი ეს სამი არკანი შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ. ეს იქნება ერთგვარი პროგრამა პირველი ვარიანტისთვის. როგორც აი წარუმატებელი წარსულის შემდეგ რაღაც გამონათება მომავალში. შეიძლება თქვათ ახლა, რომ როგორ ინდური ფილმივით ყველა ინფორმაციას ძალიან პოზიტიურად ვამთავრებ. იცით რა არის? ცხოვრებაც ეს არის, ხან ვიცინით, ხან ვტირით, ხო? მე არ მიყვარს ისე დასრულება საუბრის და ტაროს გაშლის, რომ შემკითხველი და საერთოდ ადამიანი გავუშვა ძალიან ისეთი უარყოფითი ემოციებით. ეს არ არის ტაროს პრინციპი. ტაროს პრინციპი არის, რომ ადამიანის ცხოვრება გაალამაზოს, გესმით? აი იქამდე უნდა ეცადოს ტაროლოგი, სანამ არ ამოიყვანს დადებით პოზიტიურ არკანებს. ამ არკანებით უნდა შედგეს პროგრამა და აი ამ პროგრამით უნდა გაუშვას შემკითხველი და უნდა აუხსნას, როგორ უნდა მოიქცეს. ხომ გესმით? ასე რომ ჩემი პრინციპი კი არა, ეს არის ტაროს პრინციპი,
რომ ყოველთვის ინფორმაცია დავასრულო პოზიტიური ინფორმაციით, პოზიტიური პროგნოზით. Მეორე ვარიანტისთვის, პერსონაჟთა როლები თქვენ ცხოვრებაში. მეორე ვარიანტისთვის, აბა ვნახოთ, როგორი პერსონაჟი ჩანს ახლა თქვენთვის. როგორი პერსონაჟი ჩანს ძალიან ძლიერი პიროვნება, ვნახოთ აბა, სხვადასხვაგვარად მიყვარს მე ეს არკანი, ეს არის ძლიერი, თავისი სიტყვის პატრონი, იცით, ამ არკანში მოიაზრება, შეიძლება ოჯახის მამა, შეიძლება რაღაც ძალოვანი, შეიძლება რაღაც დაწესებულების დირექტორი, ნუ რაღაცის უფროსი, შეიძლება ავტორიტეტიც თქვენ წარმოიდგინეთ, ქურდული სამყაროს ავტორიტეტიც. აბა ვნახოთ, რასთან არის დაკავშირებული ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში. აბა ვნახოთ, ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში არის დაკავშირებული გრძნობებთან. გითვალთვალებთ ეს ადამიანი თქვენ და ძალიან, აი რო თქვენ გულში ყავხართ და ყურადღებას გაქცევთ, თუმცა ჯერ რაღაც თითქოს იკავებს თავს, რომ ნაბიჯები აი ეს აშკარად გადმოდგას. ფინანსურად შემდგარი პიროვნება, მას აქვს ყოველმხრივი დაცვა, ჯავშანი და ნახეთ მისი ინტერესი ჩანს თქვენს მიმართ, როგორც ოჯახის მიზნით, ოჯახის შექმნის მიზნით. ეს არ არის, იმიტომ გეუნებით, ეს არ არის არასერიოზული პიროვნება, არ არის, ეს არის სერიოზული დამზარი პიროვნება თქვენს ცხოვრებაში. აი ესეთი პერსონაჟი ჩანს თქვენს, ასე ვთქვათ, ხო, პირად საკითხებში. მინდა გითხრათ, რომ ძალიან მომხიბლავი ქალბატონი ხართ, თქვენ არა მარტო ეს, არამედ ძალიან კიდევ ჩანან თაყვანისმცემლები თქვენს მიმართ, ფლირტი, სურვილი როგორც ქალის მიმართ და აი ეს კიდევ როგორც სერიოზული მიდგომა თქვენს მიმართ. მოდით ვნახოთ ახლა თქვენი გრძნობები სათითაოდ ჩამოუყვეთ ახლა ვის მიმართ რა გრძნობა გაქვთ. აბა ვნახოთ, აი ამის მიმართ რა გრძნობა გაქვთ. არა, ამას ვერ იტანთ თქვენ. ეს პიროვნება, შეუმდგარი პიროვნება, რომლის დანახვაც არ გინდათ. შემდეგ, ან შეიძლება უკვე წარსულშიც მოიაზრება. შემდეგ პიროვნება, რომელიც აშკარად ვერ მალავს უკვე თავის ტოლვას თქვენს მიმართ. მეორე, არა, ამასაც ესეც უარყოფილია თქვენგან. მინდა გაჩვენოთ ახლა მობილურს, აუწევ და გაჩვენებთ რა სიტუაცია. აი ნახეთ, აი თქვენი თაყვანისმცემლები, 1 2 არც ერთი არ მოდის თქვენს გულთან. ორივესთან რაღაც ისეთი კონფლიქტური სიტუაცია ორივესთან. აი ის, რომელიც მე მომწონს და ახლა ძალიან მაინტერესებს თქვენ ამის მიმართ როგორ ხართ განწყობილი და მივალ აქამდეც. და ჩვენი აი ეს მაინტერესებს კიდევ, ეს მაინტერესებს ამის მიმართ რა გრძნობა გაქვთ? ამის მიმართ გაქვთ თქვენ ესეთი გრძნობა, რომ რაღაც ისე თითქოს აი ქვეცნობიერად რაღაცნაირად აკვირდებით და ვნახოთ ესეც ჩვენი მოწონებული სულ თავი და თავი ეს გამოვიდა აი ყველაზე ლოგიკური პასუხი. ეს აქ ამ ადამიანთან თქვენ ეს ისეთი ადამიანია უბრალოდ, რომ ქალი ვერ გაატარებს ყურადღების გარეშე. ეს ისეთი პიროვნება და ძალოვნებურად სერიოზულად მიუდგებით, იცით? იმიტომ რომ თვითონ არის სერიოზული პიროვნება, თვითონ. ეს პიროვნება როცა არის შეყვარებული ამბობს, რომ მიყვარხარ. თუ არ უყვარს, ამბობს არ მიყვარხარ, ესევე პირდაპირ. ამიტომ აქ ჩანს, ნახეთ, აი ესეთი ურთიერთობა, ორი მთავარი არკანი დადგა ერთმანეთის გვერდით. ორი მთავარი არკანი. გაწონასწორებულობა, ეს არის ურთიერთობა, რომელიც განიცდის ტრანსფორმაციას. სულიერი ასპექტების გაცვლა, გამოცვლა, თქვენი აზრების, თქვენი გრძნობების. მაგრამ იცით რა არის? რაღაცა დროში გაიწელება ეს, თუ რომელიმე მხარემ აქტივობა არ გამოიჩინა. არის დაკავშირებული ემოციებთან, არის სამყაროს თანადგომა. დაბა ვნახოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის პერსპექტივა მაინტერესებს მე.
აქ გამოჩნდით თქვენ, რომელსაც ადვილად მამაკაცი თავს ვერ ანებებს, ეს არის მაგიური ქალბატონი, რაღაცა ხიბლი გაქვთ თქვენ ისეთი, რომელიც საწინააღმდეგო გოლსკეს თავურს ახვევს, ასე ვთქვათ, და ინტერესში აგდებს თქვენს მიმართ. მე მაინტერესებს აი ამ პიროვნებასთან, მეორე ვარიანტისთვის ვსაუბრობთ, ამ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. თქვენ წარმოიდგინეთ, აი ამ ძლიერი პიროვნების, რომელიც მოიაზრება ავტორიტეტად ქურდულ სამყაროში და ძალოვანი პიროვნება, რაღაცის ხელმძღვანელი, მოკლედ ხელმძღვანელი პიროვნება, აი შემდგარი პიროვნება, ხო? თქვენ შეძელით ამ პიროვნების თავბრუს დახვევა და თქვენ ჯგუაზე წამოყვანა, როგორ შეძელით ნეტა. იმიტომ რომ ეს პიროვნება საერთოდ არის საკმაოდ მკაცრი. მაგრამ თქვენს წინაშე არის ეს დასუსტებული, უძლურია, გესმით, უძლურია თქვენს წინაშე. როგორც აი, როგორც ქალის, როგორც იმდენად მოსწონხართ, მოკლედ, იმდენად მოსწონხართ, რომ თქვენს წინაშე არის უძლური ეს პიროვნება და ვერ ატარებს თავის მკაცრ რაღაც რეფორმებს თქვენთან მიმართებაში. საერთოდ აი გონება ერევა თქვენს დანახვაზე. ხო, რაღაც აი ესეთი სიტუაცია ჩანს მეორე ვარიანტში. აი ეს იყო ორი ვარიანტი, პირველი და მეორე ვარიანტისთვის, ჩვენ ვისაუბრეთ ასე თემაზე, პერსონაჟთა როლები თქვენს ცხოვრებაში. Ну, ძირითადად გამოჩნდა თქვენ ცხოვრებაში, მეორე ვარიანტისთვის გამოჩნდა რამდენიმე პერსონაჟი, სამი ცოტა ისე არასერიოზული და აი ეს პირველი კი ძალიან სერიოზული ურთიერთობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიღაცაზე რეზონირდებოდა ახლა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. ამიტომ რომ შეუძლებელია ახლა 6000 ადამიანზე რეზონირდეს ხო ესეა. რამდენიც მიყურებს და რამდენიც შეიძლება ნახოს ეს ვიდეო. ასე რომ თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვიზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ჩემოკარგებო. ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, მოიწონეთ. ეს მოწონება აუცილებელია ტაროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. რომელი აპლიკაციაც გინდათ, ის ამოირჩიეთ. ვიდეოს ქვემოთ არის აპლიკაციები მითითებული. მომწერეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტაროს კარტი კონკრეტულ თქვენს კონკრეტულ შეკითხვებზე. ასეთი მომსახურება არის ფასიანი და ამას უკვე პირადად მოგახსენებთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.